Sau politicuri ganscă de bebi da urtiert vreal de bebi parlament și pierde pe Richard Cronicaș. Datom armoțons opoziția smaut de blobi și sahib canon și șetani lițulile bebi raspa suhobs cartul iot sneba oponentebs dar ogoria eurocau și risel și șepa seba. Detale viram de nimetuci. Ideea este că nu găsesc alma vite saris cronica ursați a halambeps Levan Guatașidze gagaținut. Საქართველოს როლი რეგიონში და კანდიდატის სტატუსის მოლოდინი პარლამენტში პოლიტიკური განცხადებების ძირითადი ნაწილი სწორედ ამ თემებს მიეძღვნა. სახელისუფლებო პარტიას ბრიუსელის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით პოზიტიური მოლოდინი აქვს. ოპოზიცია კი დღესაც ტრადიციულად კრიტიკით იყო დაკავებული. პოლიტიკურ განცხადებებში აქცენტი გაკეთდა საქართველოს როგორც მედიატორის როლზე, რომელსაც ქვეყანა უკვე წლებია აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ასრულებს. ნათია სონგულაშვილი გაგვაცნობს დეტალურად პარლამენტში გაკეთებულ განცხადებებს. Rațu pro ახლდება ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე ევროპელი ლიდერების გადაწყვეტილება ოპოზიციის ნაწილი გზავნილებს ცვლის, ნაწილი კი ისევ აგრძელებს საქართველოს წინააღმდეგ მოქმედებას. Დღეს მაგალითად ნაციონალური მოძრაობა შეეცადა რომ საზოგადოება დაერწმუნებინა რომ ისინი მუშაობენ სტატუსის მისაღებად, მაგრამ თუ ავიღებთ საპარლამენტო საქმიანობას ფაქტები სხვა რამეზე მეტყველებს და ასევე მათი ახალი გზავნილი არის რომ სტატუსის შემდეგ საქართველო ვერ გახდება ევროკავშირის წევრი თუ ხელისუფლებაში იქნება ისე ქართული ოცნება. Ოპოზიციის ნაწილი კი ისევ ამბობს, რომ საქართველომ ვერ შეასრულა რეკომენდაციები და შესრულებულია მხოლოდ 12-დან მხოლოდ შესრულებული არ არის 12-დან 9 რეკომენდაცია. ოპოზიციის რიტორიკის საპასუხოდ მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ქართველი ხალხი ყველაფერს ხედავს და ოპოზიციის მამნებლობას პასუხს სწორედ ქართველი ხალხი გასცემს, ასევე უმრავლესობის წევრებმა მიმართეს ხათუნა სამნიძეს და ხატია დეკანოიძეს, რომ მათ დაასახელონ ის ადამიანები, რომლებიც მოქმედებენ დებნენ ქვეყნის წინააღმდეგ, რადგან საზოგადოება უნდა იცნობდეს ქვეყნის ანტიგმირებს. Ჩემი პარტია არის მთავარი ლობისტი მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან იმისი, რომ ამ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ ჩვენი მთავარი გამოწვევა არის გავხდეთ ევროპული კავშირის წევრი და ამას ჭირდება ის, რომ რუსული ოცნება, რომელიც თავს ქართულ ოცნებათ ასახებს, ხელისუფლებაში არ იყოს და ხელისუფლებიდან გავისტუმროთ. ეს პროპაგანდა რო გაქვთ, რომ ვიღაცა ჩავიდა იქ, გონიათ რომ ევროპის გეოპოლიტიკურ გაფართოებას ოპოზიციიდან ჩასული რამდენიმე დეპუტატი შეაჩერებს. 12 რეკომენდაციიდან სამწუხაროდ 9 არ არის კვლავ შესრულებული. მითხარით, რამდენი გაქვთ შესრულებული, რომ მერე შეფასებაში მე არ დამაბრალოთ, რომ ორიანი გამოგყვებათ. ოპოზიციის მიერ დაგებულ მახეში, როგორც მოსალოდნელი იყო, თავად ოპოზიცია გაიხლართა და ახლა ზოგიერთები ამაოდ ცდილობენ საზოგადოების თვალში სახის შენარჩუნებას, თუმცა არა შეცდომების აღიარებით, არამედ ერთმანეთის მიმართ ბრალდებების კორლიანტელით. ბრალი საქართველოს წინაშე ყველას ერთიანად მიგიწვით, ვინც კანდიდატის სტატუსი ბრძოლის იარაღად აქციეთ. Კარგად გვახსოვს, როგორ დადეთ ბრალი საკუთარ ქვეყანას და უწოდეთ შავი ხვრელი. ნახეთ, როგორ იხდით ფულს საკუთარი ქვეყნის გაშავებაში. სურათის მეტი სიმძაფრისთვის საკუთარი ბელადიც კი აშიმშილეთ. სადეთ საკუთარი სამშობლოს ხან ბელორუსიზაცია, ხან პუტინიზაცია, ხანაც გარუსება. მაშინ, როდესაც რუსეთს დავარქვით ოკუპანტი არა შეძახილებით, არამედ საერთაშორისო სასამართლოში საქმეების მოგებით, იმასაც ვხედავთ, როგორ ეთამაშებით ცეცხლს პირდაპირი გაგებით. მაშინ, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ცეცხლის ალში გახვეულ რეგიონში შეინარჩუნოს მშვიდობა, ხედავთ, როგორ ცდილობთ ქართველი ხალხის და ხელისუფლების ერთმანეთისგან გამიჯნას. და ისევ საზოგადოებას მოუწია მიეჩინა თქვენთვის საკადრისი ადგილი, როდესაც სადეთ ხალხის სახელით სპეკულირება, გიორგი ვაშაძეს ემახსოვრება კარგად და შეიძლება შეგიძლიათ გამოკითხოთ. Ალბათ ამ წარუმატებელი იდეის წარუმატებელი გაგრძელება პრეზიდენტის ფრთის გადაფარება ოპოზიციის ბუდეზეც. იმ ფონზე, როდესაც ვხედავთ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ელჩის მცდელობას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პოზიტიური როლი ითამაშოს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის დაჩქარებაში, ნაციონალური მოძრაობის ელიტამ სასწრაფოდ გადალახა ატლანტიკის ოკეანე და ახალი ტყუილების გუდა ჩაიტანა ვაშინგტონში. ბრიუსელში და ვაშინგტონში შეიძლება კიდე ვინმე შეიყვანოთ შეცდომაში, მაგრამ ქართველ ხალხს ვერ მოატყუებთ. ხას აცდით, აღარა გაქვთ სალაპარაკო, მუდმივად დაკავებულები ხართ ადამიანების ბულინგით, რაც მახსენებს
Ragat, 37 წელს პლაშიანი კომუნისტები რო დადიოდნენ და ხალხის ტრების სიას ადგენდნენ. ის რაც თქვენ ვითომ მოგწონთ, ეს არის ევროკავშირის სახელმწიფოები. Თქვენ იტყუებით, არაფერიც არ მოგწონთ. Და წინთ ის რომ ქართულ ოცნება მოახერხა ის რომ ჩვენ მივიღეთ ვიზა ლიბერალიზაცია. Ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება ჩვენ მოვახდინეთ. Და ახლა მივიღებთ კანდიდატის სტატუსს. Გენია და გწtildeობთ იმას რომ გავაბათილოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მაპატიეთ, მაგრამ ის ბოდვა რომელსაც ვtildeობთ რომ მათ თავზე მოახვიოთ. Და თქვენ და სამწუხაროდ ქართველი ხალხი კვლავ ხედავს იმას რომ თქვენ არც მშვიდობა გინდათ. Მარტო ხართ დაკავებული იმით რომ დისკრედიტაციას ახორციელებთ თქვენი სამშობლოსას. Არ შეგარჩენთ იმას რომ ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს ვtildeობთ რომ ძირი გამოუთხაროთ. Евроинтеграციის პროცესის გარდა განცხადებები სხვადასხვა მიმართულებით გაკეთდა დეპუტატები მათ შორის გამოეხმაურნენ ვიცეპრემიერის ვიზიტს ჩინეთში ნიკოლოზ სამხარძემ შეაჯამა საპარლამენტო კავშირის ასამბლეის ფარგლებში გამართული შეხვედრები და ასევე განცხადებები გაკეთდა საქართველოს როგორც მედიატორის როლზე. საქართველო ცხადია გახდა საიმედო და თანასწორი პარტნიორი ჩვენი რეგიონის კიდევ ორი მნიშვნელოვანი წევრის. Სომხეთისა და აზერბაიჯანისთვის. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის თაოსნობით საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად უკვე აჩვენა მსოფლიოს წარმატებული მედიაციის მაგალითი 2022 წელს. წელს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა კვლავ აიღო ჩვენი ხელისუფლების სახელით პოლიტიკური ინიციატივა. აქვე არ შეიძლება არ გავიხსენო რა რეაქციები ჰქონდათ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს. Ირონიით საუბრობდნენ ტელეეთერებში რომ აი ხომ ხედავთ მიუღებელი აღმოჩნდა საქართველოს ინიციატივა მაგრამ როგორც ხედავთ ეს შეხვედრა შედგა უკვე თბილისში საქართველოს ევროპულ პერსპექტივასთან ერთად უკვე აქვს ახალი შესაძლებლობა რომ შეასრულოს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ფუნქცია ეს არის რეგიონში მშვიდობის ხელშეწყობა და განმტკიცება მინდა გამოვეხმაურო საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტს მსოფლიო საპარლამენტო კავშირის ყოველწლიურ სესიაზე. ჩვენ შევხვდით ხუთივე კონტინენტის წარმომადგენლებს. ჩვენ მივიღეთ მყარი გარანტიები, რომ არც ერთი ქვეყანა არ გადაუხვევს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარების პრინციპს. მნიშვნელოვანი ასპექტი იყო ჩვენი რეზოლუციების მხარდაჭერა. Gairos Generalur Asambleas. Gamoognebeli iqo is reaktsia, romelits chven vikhilet garkveuli opozitsiuri media sashvalebebisgan da egretsodebuli ekspertebisgan khilikobnen am vizitze. Es khiliki gajerebuli iqo rasistuli da ksenofobiuri განცხადებებით და ეს ქილიკი ვერც ჩვენ დელეგაციას, ვერც იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენ შევხვდით, ნამდვილად ვერაფერს ვერ დააკლებს, თუმცა თავისთავად მეტყველებს იმ ადამიანების უვიცობაზე და დაბიოებაზე. Მინდა შევეხო ერთ საკითხს, რომელიც ხელოვნურად პროვოკაციულად იქნა აქტუალიზირებული. ეს ეხება ლომისის წმინდა გიორგის ზემო მლეთას ტაძრის გარშემო შექმნილ ვითარებას. იქ ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში გავიდა პროვოკაციული სიუჟეტი, რომ ავიდნენ რუსი სამხედროების ამ დროს ნაჩვენები იყო სულ სხვაგან სხვა ადგილზე აგრეთვე საოკუპაციო ზოლთან მიმდებარე ეს ოღონდ უკვე გორის მუნიციპალიტეტი არის იქ ერთ-ერთი ქართული ტაძრის ასე ვთქვათ აჭედილი კარები რომელიც საოკუპაციო ძალებმა აჭედეს 2007 წელს მაშინდელმა პრეზიდენტმა შექმნა სწორედ სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაცია და ის ადმინისტრაციული საზღვარიც მაშინ იქნა დადგენილი და ის გადის სწორედ ზემო მლეთის იმ ლომისის ეკლესიის ეზოში 2008 წლის ოკუპაციის შემდეგ უკვე პერიოდულად მუდმივად ანუ ყოველ კვირეულად აწარმოებენ რუსი ოკუპანტები იქ გარკვეულ ასე თქვათ პატრულირებას. ეს ასე თქვათ ვითარება არანაირად ახალი არ იყო. ესეთი პროვოცირება შეიძლება გადაიზარდოს საოკუპაციო ძალებსა და მოსახლეობას შორის შეტაკებაში. რომ ეს არის შეგნებულად გაკეთებული პროვოკაცია, პატრიოტიზმი აქ არის გამოყენებული მხოლოდ და მხოლოდ ნიღაბად ერთ-ერთი საგანგაშო გამოვლინება იყო საქართველოს მთავრობის
მეორე პირის ვიცე პრემიერის რანგში ეკონომიკის მინისტრის მონაწილეობა იმ ფორუმში, რომელშიაც ერთ-ერთი მთავარი პირი იყო პირსისხლიანი აგრესორი ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი. ელემენტარულად ღირსების თემაა, რომ როდესაც პუტინი გამოდის, დარბაში არ უნდა იჯდე. ფორუმს ესწრებოდა 150 სახელმწიფოს წარმომადგენელი. ამ ფორუმზე იყვნენ წარმომადგენლები დიპლომატიური კორპუსიდან, მათ შორის ევროკავშირის სახელმწიფოებიდან. დიახ, ამ ფორუმზე იყო საქართველოს ვიცე-პრემიერიც, და რომლის მიზანიც და აუცილებლობაც იყო, მიზანიც და გამოცანაც იყო, რომ განემტკიცებინა ჩვენი ქვეყნის და გაეფართოებინა ჩვენი ქვეყნის სატრანსპორტო შესაძლებლობები. არ ხართ გულწრფელები, როდესაც მხოლოდ მარტო ამ თემაზე საუბრობთ. მაშინაც უნდა თქვათ ის, რომ თუ ჩვენ არ და მოგვიწოდებთ იმაზე, რომ იზოლაციონიზმი კონდეს და ჩინეთთან საერთოდ არანაირი ურთიერთობა არ გაგვაჩნდეს, რა გონიათ, მაშინ ანაკლიის პორტს რო ავაშენებთ, იქ გემებმა შავ ზღვაში კონსტანცა და ანაკლია შორის უნდა იცურაონ? უდიდესი სავაჭრო პარტნიორია ჩინეთი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროკავშირის. გრძელდება პლენარული სხდომა და ისევ კეთდება პოლიტიკური განცხადებები. მადლობა სხდომაზე გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები ნათია სონგულაშვილმა გაგვაცნო. საქართველოს მთავრობის მეთაურმა თურქ ხალხს და პრეზიდენტ ერდოღანს ეროვნული დღე მიულოცა. ირაკლი ღარიბაშვილი თურქეთის რესპუბლიკის 100 წლის იუბილისადმი მიძღვნილ საზეიმო მიღებაზე სიტყვით გამოვიდა. ხაზი გაუსვა საქართველოს თურქეთ შორის მრავალწლიან მეგობრობას, ერთობლივ ენერგეტიკულ და ინფრასტრუქტურულ პროექტებს, საქართველოს ეკონომიკაში თურქული ინვესტიციების მნიშვნელობას. ასევე თურქეთის უმნიშვნელოვანეს წვლილს მშვიდობის, სტაბილურობისა და განვითარების ხელშეწყობის საქმეში. Ladies and gentlemen, welcome from this tragedy to grow stronger. 6 February, we lost in the Turkish Republic, President Recep Tayyip Erdogan, and I'm very pleased to note that Georgia's major trade partner. I'm delighted to address ხარული ვარ მოგმართოთ ამ მნიშვნელოვან დღეს, თურქეთის რესპუბლიკის ეროვნულ დღეს. მინდა ეს ისტორიული თარიღი მიულოცო პრეზიდენტ რეჯეპ თაიფ ერდოღანს და თურქ ხალხს. 1923 წელს თურქეთის რესპუბლიკის გამოცხადებიდან 100 წელი გავიდა. დაარსების დღიდან ეს დიდებული ქვეყანა და ერი მრავალი გამოწვევის წინაშე მდგარა თანამედროვე ინდუსტრიული და აყვავებული სახელმწიფოს შექმნის გზაზე. თავისი ურყევი მისრაფებითა და თანმიმდევრული პოლიტიკით, ამ 100 წლის განმავლობაში თურქეთი გახდა ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური და ეკონომიკური მოთამაშე როგორც რეგიონულ, ისე გლობალურ დონეზე. ჩვენ ძალიან ვაფასებთ თურქეთის უმნიშვნელოვანეს წვლილს მშვიდობის, სტაბილურობისა და განვითარების ხელშეწყობის საქმეში, როგორც სამეზობლოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. მინდა კმაყოფილებით აღვნიშნო, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან საქართველოსა და თურქეთს უნიკალური მეგობრობა და ძმობა აკავშირებთ. ჩვენმა ქვეყნებმა შეინარჩუნეს თანამშრომლობა, რომელიც თანდათან გადაიზარდა მყარ სტრატეგიულ პარტნიორობაში. ეს უკანასკნელი განსაკუთრებით ვლინდება ჩვენს დინამიკურ ეკონომიკურ თანამშრომლობაში. წლების განმავლობაში თურქეთი იყო საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი. წელს იანვრიდან სექტემბრის ჩათვლით სავაჭრო ბრუნვით, რომელმაც 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, თურქეთის საქართველოს ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორია. ვიმედოვნებთ, რომ ეს მაჩვენებელი ამ წლის ბოლომდე 3 მილიარდ დოლარს მიაღწევს, რაც ჩვენს თანამშრომლობაში კიდევ ერთი გარდამტეხი ეტაპი იქნება. ჩვენ ასევე მოხარული ვართ, რომ თურქული კომპანიები აგრძელებენ ინვესტირებას საქართველოს ეკონომიკაში და პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელმა უკვე თითქმის 360 მილიონ დოლარს მიაღწია ბოლო 3 წლის განმავლობაში, ხოლო თურქული კომპანიების რიცხვი საქართველოში 10000-ს აჭარბებს. ჩვენ ველით ამ რიცხვების შემდგომ ზრდას მომდევნო წლებშიც. ჩვენი ქვეყნების სტრატეგიული მდებარეობიდან გამომდინარე, როგორც საქართველო, ასევე თურქეთი ასრულებენ გადამწყვეტ ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელი რგოლის როლს. სწორედ ამიტომ შუა დერეფნის მეშვეობით დაკავშირებ ბადობის გაზრდის მიზნით ისეთი სფეროები, როგორებიცაა ტრანსპორტი და ენერგეტიკა, დარჩება ჩვენს ერებს შორის ურთიერთობების გაღრმავების მამოძრავებელ ძალად. მოხარული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნები მიისწრაფიან არსებული და დაგეგმილი რეგიონული ენერგეტიკული და ინფრასტრუქტურული პროექტების, მათ შორის ბაქო-თბილისი-ჯეიჰანისა და ბაქო-თბილისი-ერზრუმის მილსადენის, ასევე ბაქო-თბილისი-ყარსის-სარკინიგზო და სხვა პროექტების განხორციელებისკენ. ძვირფასო მეგობრებო, არანაკლებ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ჩვენი თანამშრომლობა ფასდაუდებელი არა
მხოლოდ ორმხრივი ეკონომიკური მიღწევების თვალსაზრისით, არამედ ჩვენს რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად, განსაკუთრებით უსაფრთხოების არსებული საგანგაშო გარემოს გათვალისწინებით, როგორც რეგიონში, ისე გლობალურად. დასასრულს მინდა ხაზი გავუსვა, რომ დარწმუნებული ვარ, საქართველოსა და თურქეთს შორის არსებული შესანიშნავი ურთიერთობები და თანამშრომლობა გაგრძელდება და გაძლიერდება, ხოლო ჩვენი პარტნიორობა განუზომელ როლს ითამაშებს ჩვენი ყველა ინიციატივის განხორციელებაში, როგორც ორმხრივ და რეგიონულ, ისე მრავალმხრივ დონეზე. ყოველივე ეს ხელს შეუწყობს ნათელი მომავლის შექმნას ჩვენი ქვეყნებისთვის, ერებისა და სრულიად რეგიონისთვის. ნება მომეცით კიდევ ერთხელ მივულოცო ეროვნული დღე პრეზიდენტ ერდოღანს, ძვირფას ელჩს, ჩვენ ძვირფას მეგობარს, თურქ ხალხს, თურქულ თემს საქართველოში და გულწრფელად ვუსურო თურქეთს უწყვეტი წარმატება. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო სტუმრებო, მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებით ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე. ჩვენ დღეს აღნიშნავთ ღირსშესანიშნავ თარიღს. თურქეთის რესპუბლიკას 100 წელი შეუსრულდა. მადლობელი ვარ იმისთვის, რომ ჩვენ სიხარულს იზიარებთ. ჩემი განსაკუთრებული პატივისცემა მინდა გამოვხატო საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიმართ, ქართული სახელმწიფოსა და ხალხის მიმართ, რომელიც თანადგომასა და მხარდაჭერას განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნისთვის მძიმე პერიოდებში გრძნობთ. 6 თებერვალს ჩვენ გადავიტანეთ უმძიმესი ტრაგედია. დამანგრეველმა მიიწვიეს, რომ 15000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მინდა მადლიერება გამოვხატო საქართველოს ჩვენი ქართველი ძმებისა და დედის მიმართ, რომლებიც იმ მძიმე დღეებში ჩვენს გვერდით იყვნენ, განსაკუთრებით კი პრემიერ-მინისტრის მიმართ, რომელიც ჩვენთან უშუალო კოორდინაციაში იყო. ამაყივარ იმით, რომ საქართველო ჩვენი მეზობელი ქვეყანა და უსურებ საქართველოს წარმატებულ მომავალსა და კეთილდღეობას. საქართველო არის თურქეთის სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერას და ასევე მყარად უჭერთ მხარს საქართველოს ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ინტერვიუმ, რომელიც პრეზიდენტმა ტელეკომპანია CBS მისცა, ქართულ პოლიტიკურ სპექტრში კიდევ უფრო მეტი კითხვა გააჩინა. ისრაც სალომე ზურაბიშვილმა ქვეყნის ევროპულ მომავალზე საუბრისას ამერიკულ ტელევიზიას უთხრა საკუთარი გადაწყვეტილების სისწორეში დაარწმუნა სახელისუფლებო გუნდი. საუბარია იმ საერთაშორისო ვიზიტებზე, რომლებზეც პრეზიდენტმა მთავრობისგან ნებართვა ვერ მიიღო. დღეს კი ზურაბიშვილს დანიის სამეფოში უწევდა გამგზავრება. რა გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა და გამოჩნდა თუ არა მედიასთან, ამას უკვე ნინო არღულიანი გვეტყვის. ლევა, საქართველოს პრეზიდენტმა დანიის სამეფოში წასვლაზე უარი თქვა. ეს პირველი შემთხვევაა საკონსტიტუციო სასამართლოს ვერდიქტის შემდეგ, როდესაც სალომე ზურაბიშვილი უნებართვო ვიზიტში არ მიდის დანიაში, არ წავიდა, თუმცა პრეზიდენტს ამ დრომდე გადაწყვეტილების მიზეზი არ განუმარტავს. ის რამდენიმე წუთის წინ გამოჩნდა მსახიობ თენგიზ არჩვაძის დაკრძალვაზე, თუმცა უცნობია აპირებს თუ არა მედიისთვის განცხადების გაკეთებას. მანამდე კი ჩვენ დილიდან ვისმენთ განცხადებებს, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. დღეს ყველა ამბობს, რომ პრეზიდენტმა უნდა შეწყვიტოს კონსტიტუციის უხეში დარღვევა და ყველა განმარტავს იმას, თუ რატომ არ მიეცა სალომე ზურაბიშვილს ნებართვა მთავრობისგან განეხორციელებინა ვიზიტი საზღვარგარეთ. მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ პრეზიდენტი საერთაშორისო პარტნიორებს ეუბნება, რომ საქართველოს მთავრობას ქვეყნის ევროპული მომავალი არ უნდა მაშინ, როდესაც სწორედ მთავრობის მიერ არის ყველა ნაბიჯი გადადგმული, რომელიც ევროპას უკავშირდება. და გარდა ამისა, მართველი გუნდი ამბობს, რომ საქართველოს პრეზიდენტი პროცესს არ ეხმარება, პროცესს აზიანებს, არადა ამ დროს საქართველო ისტორიულ გადაწყვეტილებას სწორედ ევროპიდან ელოდება. სალომე ზურაბიშვილისგან არ გაგვიკვირდება ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ ადამიანს უნდა, რომ თუ კი რაიმე პოზიტიური მოხდებოდა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი მიეწერა თავის თავზე. მე გადაძახილები მიდის პოლიტიკოსებს ჩვენს შორის. იმას არ უნდა, ჩვენ გვინდა, ამას არ უნდა, იმას უნდა. ვის რა უთქვამს და ვერას ამბობს კი არა. ვინ რას აკეთებს? შეუბნებიან და ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, რომ ქართული საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა, ქართული ხალხი ირჩევს ხელისუფლებას, რომელიც არის პროსუსული. ეს არის ყველაზე დამაზიანებელი მესიჯი. ისეთ ასაკში არის მოგზაურობა, მისთვის ალბათ აუცილებელია და ალბათ ამასთან გვაქვს საქმე, თორე ოფიციალური თანხმობა არ აქვს. ნებართვა არ აქვს. და ჩვენ მოვისმინოთ მის ინტერვიუ, თურმე საქართველოს ხელისუფლებაში არ არის დარწმუნებული კანდიდატის სტატუსი უნდა თუ არა. აი ამიტომაც არ უშვებდით. აი ამ ნარატივის გამო, აი ამ მოქმედების გამო, აი ამ ასე ვთქვათ ხედვების გამო, რაც მას ჰქონდა. ანტი ქართული. ანტი
Europoli. Unda s-a scotit, a scolat pe rirom, cu ernis prezidenti, argos, constituție, de pirul unda ipos, vins, icaudes. Nu, arvi se hatu, raga dat scotile bas mire, psaua, arcaua, tuki de igives gake, tu scot, mă văd, zalem zimei. Sakartvelos prezident, Sheudzlia, Kaim Zauros, Soplios, Nebismir, Argilas, Kerzo vizitit. Tu esaris. Sahem tu masundarom, șixia sulos, aromatgenlobiti, funcție, am șent hoia și un aigos, dat cu un sakartolos, taurobis nebart. Ținem de șent hoia și un nahet, rom sa constituție sa samatlom dadgina, rom zgausi tipis vizitis gan horcele, rom elit aric nebașeta hoibului sakartolos, taurobas, dan aris constituție darul. Საქართველოს პრეზიდენტმა როგორც ჩანს გადაწყვიტა რომ კონსტიტუციური ნორმების შესაბამისად იმოქმედოს, თუმცა ოპოზიცია ამბობს რომ საომე ზურაბიშვილმა ქვეყნის ევროპული მომავლისთვის უნდა გააგრძელოს საერთაშორისო ვიზიტები, თუნდაც მთავრობის ნებართვის და კონსტიტუციის და მთავრობის ნებართვის გარეშე და კონსტიტუციის დარღვევით. ოპოზიცია ამბობს რომ პრეზიდენტმა არ უნდა მიიღოს მსგავსი გადაწყვეტილება რომ შეწყვიტოს ვიზიტები და დაემორჩილოს საკონსტიტუციო სასამართლოს verdict. Setațeha șezgudului constituțiilor plemoslevebi aqs prezidents saparlamento respublikashi, magram qola muda sheuqos kheli prezidents, nu machoris esit khelis plebamats rom tavisi uplebamosleba da kompetentsia maksimalurat iknas gamoqenebuli eurointegratsiis gzase. Ar ikneba dartsqunebuli bunebrevia, imetom rom ხელის უფლებაზე ასე არ ვისაუბრებდით, ეხლა რომ 12 და 10 რეკომენდაცია მაინც იყო შესრულებული. და როგორ მოვიტყუო, თავიდან ვთქვა რომ კი შევასრულეთ რეკომენდაციები და 100% მოგწევენ. ეხლა მარჩიელობთ. რატომ ან მოგწევენ, ან არ მოგწევენ. რისი ბრალია? ხელის უფლების. Როგორც უკვე გითხარით, პრეზიდენტმა დანიის სამეფოში წასვლა გადაიფიქრა, ეს ვიზიტი დღეს უნდა ყოფილიყო, თუმცა საომე ზურაბიშვილი საქართველოშია, ის როგორც აღნიშნეთ ენგიზ არჩვაძის დაკრძალვაზე გამოჩნდა, თუმცა ამან ტერიტორია კომენტარის გარეშე დატოვა, მედიასთან საუბარი ისევ არის სურო. ახლა მთავარი კითხვა, გადაწყვიტა თუ არა საომე ზურაბიშვილმა დაემორჩილოს საკონსტიტუციო სასამართლოს ვერდიქტს, რომელმაც თქვა რომ მაშინ როდესაც საომე ზურაბიშვილის თავრობის ნება თვის გარეშე საზღვარ გარეთ წარმომადგენლობით უფლებამოსილებას ახორციელებდა, ის ქვეყნის უზენაეს კანონს არღვევდა. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინო არღულიანს უსმენდით. Მაუწყებლობის შესახებ კანონში შედანილი ცვლილებები აქტუალობას არ კარგავს. ევროკავშირის ელჩის არაერთი განმარტების მიუხედავად, რომ ცვლილებები ევროპულ სტანდარტებს აკმაყოფილებს, ოპოზიციისთვის სარწმუნო არ აღმოჩნდა. Მათი კრიტიკის ობიექტი კომუნიკაციების კომისია, რომლის თავმჯდომარეც ამბობს, რომ კრიტიკა უსაფუძვლო, აღსრულების პროცესი კი გამჭვირვალე იქნება. ბეგინ არსავიძე გაგვაცნობს თემის პოლიტიკურ შეფასებებს. Სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ პარლამენტში მიღებული კანონპროექტის ყველა სიტყვა შეთანხმებულია ევროკომისიასთან და ასევე ხაზს უსვამენ იმას, რომ მაუწყებლობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები არის ევროდირექტივის ნაწილი და ამბობენ, რომ იმ დროს, როცა ოპოზიცია აკრიტიკებს აღნიშნულ კანონპროექტს, ან ითხოვს ვეტოს დადებას ამ კანონზე, ისინი ეწინააღმდეგებიან ევროპული რეკომენდაციის შესრულებას. მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის ელჩის მხრიდან არაერთხელ დადასტურდა ის, რომ აღნიშნული დოკუმენტი არის შესაბამისობაში იმ სტანდარტებთან, რომელიც აქვს ევროკავშირის, ოპოზიცია ისევ აკრიტიკებს პარლამენტის მიერ მიღებულ ცვლილებებს, თუმცა მათი ნაწილი ვერ უარყოფს იმას, რომ ეს დოკუმენტი არის შესაბამისობაში სწორედ ევროკავშირში არსებულ სტანდარტებთან და ახლა აკრიტიკებენ კომუნიკაციების კომისიას და აცხადებენ, რომ ის არ არის დამოუკიდებელი. რაში ჭირდება ბექაურის უწყებას დამატებითი რეგულაცია, რომ სიძულვილის ენა და უხამსობა რა არის განმარტოს. ეს კორეგულაციით აქამდე იყო დარეგულირებული. პირდაპირ ბექაურთან ამის მიტანა ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკურად მოტივირებულმა უწყებამ უნდა მოახდინოს მეტი. ევროკავშირის ელჩს პატივისცემთ, მადლობა მას ამ შეფასებებისთვის, ხარდამჭერისთვის, დახმარებისთვის, მაგრამ პოზიცია მაქვს, რომ საქართველოში არ არის შემდგარი სამწუხაროდ ევროპული დემოკრატია, რომ ასე დავინახო პროცესი, მე ამაში ვხედავ მედიის ცენზურის მექანიზმს. ვეტოს ისე ვითხოვთ. Ვეტოს უდადებს კარგი იქნება და თუ არ დაადებენ ვეტოს,
საქართველოს მაინც გახდება თავისუფალი და ევროპული ქვეყანა. თვით რეგულირების მექანიზმიდან სახელმწიფო მარეგულირებელზე გადავიდა კომპეტენცია. ფაქტობრივად სახელმწიფო მარეგულირებელს მიეცა იმის დისკრეციული უფლებამოსილება თავად განსაზღვროს, მაგალითად უხამსობა რა არის. მაშინ როდესაც ეს ყველაფერი შედიოდა აქამდე თვით რეგულირების ან თანარეგულირების მექანიზმში. აქ ვხედავთ რისკებს, ბუნებრივია, მათ შორის ცენზურის რისკებს. მაშინ როდესაც მარეგულირებელი კომისია მთლიანად დამოკიდებულია ხელისუფლებაზე და ქართული ოცნების ფილიალს წარმოადგენს, რომელსაც არაერთხელ მიუღია გადაწყვეტილება ხელისუფლების დავალებით თავისუფალი მედიის წინააღმდეგ, რამდენად იქნებოდა, ესე ვთქვათ, სამართლიანი ამ თვითრეგულირების მექანიზმიდან გადასვლა მარეგულირებელ კომისიაში. საფრთხეს ხედავთ იმაში, რომ მარეგულირებელი კომისია, რომელიც არის ქართული ოცნების დაქვემდებარებაში, ყოველთვის შეძლებს, რომ ეს გამოიყენოს როგორც ნაღმი თავისუფალი მედიის წინააღმდეგ. იყო რეკომენდაცია. Recomandații și să vă amintesc că am proiectul de a inițierea uțilebelui, ce în concretul deputatul, când a detaluri mimoțera, dar călălați ertilii de amzime, călălați situa, mi-tu metezi, ce tahme bulia Eurocomisiei s-ar urmat genulita. Ce tahme bulia, iho, sami versia, da, ucan asuhat românis, moțone, bați, da, vibrunes, is versia, icna, sabolot, mihebul. Ache dacă am ordinat de vetos modhona, nici n-au ევრო რეკომენდაციის შესრულებაზე ვეტოს დადების მოთხოვნას. არასწორი ტაქტიკა ეჩია თავის დროზე ოპოზიციამ, როდესაც ეს კანონპროექტი რო ინიცირებული იყო, არც ვერ გაერკვნენ უბრალოდ მდგომარეობაში და დაიწყეს ამ კანონპროექტის მიმართ ნეგატიური შეფასებების კეთება. მერე აღმოჩნდა, რომ რეალურად ეს იყო დირექტივის შესასრულებლად, ეს იყო თავსებადი, რა თქმა უნდა, ევროპულ სტანდარტებთან და ასე შემდეგ და ახლა ცდილობენ, რომ ხელოვნურად შექმნენ მიზეზები, ხო, ვერ დადგებიან და ვერ დაუწყებენ, რა თქმა უნდა, ევროკავშირის გინებას მიზეზი, რაიმე კრიტიკული მოსაზრებების გაცხადებისთვის რეალურად ოპოზიციას აღარ დარჩა. ახლა უმჯობესია სასოწარკვეთილ მცდელობებს თავი დაანებონ, რომ მონახონ რაღაცა კრიტიკული და დაიწყონ, რა თქმა უნდა, დაანებონ ამ თემაზე საერთოდ საუბარს თავი. ევროკავშირის ელჩმა დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებები მაუწყებლობის შესახებ კანონში აპასუხებს იმ სტანდარტს, რომელიც აქვს ევროკავშირს და ასევე რაც შეეხება ოპოზიციის ბრალდებებს კომუნიკაციების კომისიასთან დაკავშირებით, დღეს კახა ბექაურმა ისაუბრა ამ საკითხზე, აღნიშნა, რომ კომუნიკაციების კომისია მუშაობს დამოუკიდებლად, არის გამჭვირვალე და ბრალდებები უსაფუძლოა. Მადლობა, მეგინ არსავიძე იყო პირდაპირ ეთერში. ბრიუსელის გადაწყვეტილების მოახლოებასთან ერთად პოლიტიკურ სპექტრში ერთმანეთის კრიტიკა ახალ ეტაპზე გადადის, რასაც წინ უძღოდა მესამე სექტორში გაკეთებული განცხადებები. სახელისუფლებო გუნდი ცალკეულ არასამთავრობო ორგანიზაციებს ევროპული მომავლის საზიანო ქმედებებში ადანაშაულებს და ოპოზიციის ნაწილთან მათ კავშირზე საუბრობს. ოპოზიცია კი ქართული ოცნების განცხადებებს მესამე სექტორის მუქარად აღიქვამს. ამ თემაზე ქეთევან გრიგორაშვილი მუშაობს და ის პირდაპირ ეთერს უერთდება. ხელისუფლების წარმომადგენლები არასამთავრობო ორგანიზაციებს ახსენებენ, რომ მათი როლი ქვეყნის ევროინტეგრაციის მიმავალ გზაზე უნდა იყოს პოზიტიური, მათ საზოგადოებას უნდა მიაწოდონ სწორი ინფორმაცია და არ იმოქმედონ კონკრეტული პარტიის თუ კონკრეტული ადამიანის ინტერესებიდან გამომდინარე. თუმცა ქართული ოცნების წევრების შეფასებით ეგრეთ წოდებული მდიდარი NGO-ების მავნებლური ქმედებები პირდაპირ დაკავშირებული არის ქვეყნის ევროინტეგრაციის სიასთან, რომ ამ ადამიანებს არ სურთ არსებული ხელისუფლების პირობებში ქვეყანამ ამ წარმატებას მიაღწიოს. როგორც დღეს მოვისმინეთ მართველი გუნდის წევრების მხრიდან, აღნიშნული NGO-ები პირდაპირ დაკავშირებული არიან რადიკალურ ოპოზიციასთან და სწორედ ამ ოპოზიციის ინტერესებს ატარებენ. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ელჩს, დღეს არაერთი განცხადება მოვისმინეთ ქართული ოცნების წევრების მხრიდან, რომ დიპლომატმა ძალიან ბევრი პოზიტიური გზავნილი გაავრცელა ბოლო დღეების განმავლობაში და რომ ეს გზავნილები გახდა NGO-ების გარკვეული ნაწილის გაღიზიანების მიზეზი. როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ არსურთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ ელჩი გაერკვეს კარგად ქართულ პოლიტიკაში და შემდეგ უკვე შეძლოს გადადგას ყველა ის დადებითი ნაბიჯი, რომელიც ქვეყანას კიდევ უფრო დაეხმარება და გაუმარტივებს მიიღოს კანდიდატი სტატუსი. Არასამთავრობო სექტორს, ზოგადად სახელმწიფოში, აქვს განსაკუთრებული როლი
და ისინი უნდა გამოხატავდნენ მოქალაქეების პოზიციას არსებულ პრობლემებზე, წარმოადგენენ მათი გადაჭრის გზებს და შესაბამისად იგივე ევროპულ საქართველოს ევროპულ მომავალში და მე ვიტყოდი საქართველოს ევროპულ აწმყოშიც მათ უნდა ითამაშონ რა თქმა უნდა დადებითი როლი და უნდა მიიტანონ ინფორმაცია, რომელიც შეესაბამება რეალობას და არა ვინმეს ინტერესებს. დარწმუნებულები ვართ ახალი ელჩის პირობებში ეს ურთიერთობები დაალაგდება. ოპტიმიზმურად ვარ განწყობილი და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს ურთიერთობები აბსოლუტურად სხვა ფორმატში წარიმართება და ის უხერხულობები რაც იყო ჩაბარდება წარსულს და მისასალმებელია ის პოზიტიური მესეჯები, რასაც ვისმენთ სტატუსთან დაკავშირებით. მიუხედავად იმ ყველაფერსა, რომ საქართველოს რა თქმა უნდა აღნიშნულ სტატუსს თავიდანვე იმსახურებდა. რთულ გზაზე, როდესაც ხედავთ ასეთ ხელის შეშლებს, ეს სამწუხაროა, ხო, კონკრეტული პოლიტიკური პარტიები, თუნდაც NGO სექტორის წარმომადგენლები. ახლა როდესაც ქალბატონი დანიგალის გზავნილები არის უაღრესად პოზიტიური, როდესაც ჩვენ ძალიან საფუძვლიანი იმედი გვაქვს იმისა, რომ ჩვენი ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება, კიდევ უფრო ახალ ეტაპზე გადავა, რა თქმა უნდა პოზიტიური თვალსაზრისით, ყველა ნიშანია ამისა. ამ ფონზე განსაკუთრებულ ისტერიაში არიან და ცდილობენ, არა მხოლოდ ისინი, როგორც ვთქვათ, ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენლებიც ცდილობენ, რომ ურთიერთობების გაღრმავებას კი არ შეუწყონ ხელი პოზიტიური ურთიერთობების ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, არამედ ხელი შეუშალონ და ყველაფერს აკეთებენ ამისათვის. რაც შეეხება ქალბატონ ელჩს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს საქართველოში, უკვე იკვეთება, რომ არასამთავრობო სექტორის ნაწილი და რადიკალური ოპოზიცია ცდილობს, რომ მას არ მისცეს გადატვირთვის შესაძლებლობა, არ მისცეს იმის საშუალება, რომ ის გაერკვეს სრულად არსებულ პოლიტიკურ სიტუაციაში და დაეხმაროს საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღებასა და იმ რეფორმებში წინსვლაში, რომელიც ჩვენს ქვეყანას ჭირდება დასავლურ ოჯახში ინტეგრაციისთვის. კანდიდატის სტატუსზე გადაწყვეტილების მიღების წინ ასეთი შეტევა ხელისუფლებაზე ევროატლანტიკური ინტეგრაციის ჭრილში არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. ის განცხადებები, რომელიც მოვისმინეთ მართველი გუნდის მხრიდან გარკვეული NGO-ების მისამართით, ოპოზიციის შეფასებით არის მუქარა და ანტიდასავლური რიტორიკა. ხელისუფლების ოპონენტებისთვის გაუგებარი არის, როგორც შეიძლება კონკრეტული ორგანიზაციის ქმედებამ ან განცხადებამ დააზიანოს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები. ამ შემთხვევაში საუბარი არის ამერიკისა და საქართველოს მეგობრულ ურთიერთობაზე. ამას მივიჩნევ როგორც შანტაჟად ქართული ოცნების მხრიდან, მივიჩნევ ამას როგორც ანტიდასალურ პროპაგანდას. კობახიძეს ამ განცხადებებს, რა თქმა უნდა, დიდი იმედი მაქვს, არაყვებიან არ ჩვენი პარტნიორები და რა თქმა უნდა არ დაემორჩილებიან არც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ძალიან მარტივი არის, ხო? ხელისუფლებას ხელისუფლება რატომ ქვია? რა არის ხელისუფლების არს? ხელისუფალს ხელისუფალი ქვია, იმიტომ რომ მას აქვს ქვეყნის მართვის ბელკეტები. ნებისმიერი მსგავსი განცხადება, რომ აი ვიღაცა აფუჭებს ურთიერთობებს უკაცრავად და ხელისუფლება თუ ხარ, რანაირად გიფუჭებს სხვა მეგობართან ურთიერთობას? მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, ქვეყანა ელოდება კანდიდატის სტატუსს, ამ მიმართულებით საკმაოდ ხშირად ისმის კრიტიკა ხელისუფლების მისამართით, ეგრეთ წოდებული მდიდარი NGO-ების მხრიდან და ყველა შემთხვევაში ქართული ოცნება ამბობს, რომ ეს ბრალდებები არის დაუსაბუთებელი და ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მსგავსი რიტორიკა მათი მხრიდან ისმის, რომ ეს ადამიანები ატარებენ ეგრეთ წოდებული რადიკალური ოპოზიციის ინტერესებს და ეს ინტერესები კი ქართული ოცნების წევრების თქმით ასე ჟღერს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ვერ შეძლოს ქვეყანამ კანდიდატის სტატუსის მიღება. პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილს უსმენთ. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, პარლამენტის თავმჯდომარე ემუქრება ირკვევა, რომ სააკაშვილის სანახავად ლევან ხაბეიშვილმა შალვა პაპუაშვილისგან ნებართვა ითხოვა, რაზეც მისივე ინფორმაციი თუ არ მიიღო. რაც მოძრაობის თავმჯდომარე პირობას დებს, რომ პაპუაშვილის ამ უარ შესაბამისი პასუხიც მოხვება. აქვე აღნიშნავს, რომ ვიდრე მიხეილ სააკაშვილი პატიმრობაშია, საქართველოში ჩატარებული არჩევნები თავისუფლად და დემოკრატიულად ვერ ჩაითვლება. სოფო ბერიძე განავრცობს თემაზე საუბარს და პოლიტიკურ შეფასებებს გაგვაცნობს.
Levan, rodis apirebs Levan Khabeishvili sakutari mukharis sisruleshi moqvanas da zogadad ra gegma aks natsionalur mozraobas amas partiashi ara konkreteben, tumtsa Levan Khabeishvili irkveva rom am mukharis dros marto sulats ar aris. Natsionaluri mozraobis tsevrebi anonseben rom parlamentis saumshdomares sakmianobashi khels sheushlian, rogorts mati mtkitsebit amas Shalva Papuashvili aketebs. Es qoloperi ki droshi emtkhova soret kandidat statusul დაკავშირებით ევროკომისიის გადაწყვეტილების მოახლოებას, რეკომენდაციების მოახლოებას და სწორედ ახლა ანონსებს ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკური ტემპერატურის აწევას. Levan Khabeishvili კი ამ პარტიის თავმჯდომარეა, რომელსაც თავმჯდომარეობიდან დღემდე შეიძლება ითქვას, რომ არც ერთი დაპირება არ შეუსრულებია. Ახლა 31 ოქტომბერია, პარლამენტის თავმჯდომარის აპარატში კი მათგან წერილი მიხეილ სააკაშვილთან შესვლის თაობა Zem xolot zapxulshi aris sul bolos shesuli, kerzot ivlishi Levan Bejashvili sakhelit mas khels natsionaluri mozraobis tsevrebits atserden, tumtsa zapxulis shemdeg natsionaluri mozraoba soret dges gaaktivurda da isini parlamentis tavmshdomares emukhrebian rom sakmianobis shesrulebashi khels sheushlian. Unda mukharad miigos, unda simgherad miigos, unda leksad miigos. Canonis ena maresmis argvazlo sheazlobas uke randomime tvea prezident Saakashvilitan shevide chveni kanonieri upleba gamovikhenot rogort parlamentis tsevrebis vemukhrebi Papuashvilis ki vemukhrebi mouzevs arasakmian garemoshi qopna imitom rom rogort is mishlis sakmianobashi khels აუცილებლად მეც ვეცდები კანონის შესაბამისად რაც მაქვს მონიჭებული, ისე გავაპროტესტო და ხელი შეუშალო მას. თუ შალვა პაპუაშვილი არ შეწყვეტს იმას, რომ ხელი შეგვიშალოს ჩვენ დეპუტატებს, ჩვენი უფლებამოსილების განხორციელებაში, რომელიც მათ შორის გულისხმობს პატიმრების მონახულებას და მათ შორის გულისხმობს პრეზიდენტ სააკაშვილთან კომუნიკაციას და შესვლას, მაშინ შალვა პაპუაშვილს მოუწევს, რომ იგრძნოს დისკომფორტი და ესე მშვიდად ვერ იქნება პარლამენტში. მის კაბინეტთან მაგას ნახავს თვითონ თუ გააგრძელებს იგივე ფორმით ისევ შეზღუდვას. ახლა მის დრო გულისხმობ იმას, რომ ერთი კვირა დარჩა ანგარიშამდე და როცა ბრიუსელი ყოველდღიურ რეჟიმში მოგვიწოდებს დეპოლარიზაციისკენ, ცუდი დრო არ არის ამისთვის ახლა? ნამდვილად ცუდი დრო და პაპუაშვილს უნდა ისმოდეს ეს. ალბათ ხაბეიშვილი გულისხმობდა იმას, რომ ხვალ რუსეთთან ურთიერთობის გამო ჰიპოთეტურად ვამბობ დააკავებენ ქართული ოცნების რომელიმე ლიდერს, პაპუაშვილს არ შეუშობს მოსანახულებლად ციხეში. ალბათ ამას გულისხმობდა, სხვა რძაზე მოქმედების მექანიზმი უნდა ჰქონდეს, უბრალოდ არ ვიცი პაპუაშვილს. ეს ხალხი რეალურად შეგნებულად თუ შეუგნებლად აძლიერებს ოცნებას, ვიღაც შეგნებულად, ალბათ ვიღაცა შეუგნებლად, მაგრამ აძლიერებენ ოცნებას. ყველა რაღაც დაპირისპირებით და პოლარიზაციის ზრდით საბოლოო ჯამში ხელისუფლებას ეხმარებიან და ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. Ქართულ ოცნებაში არ მოიძებნა არც ერთი დეპუტატი, რომელმაც Levan Khabeishvilis დღევანდელი მუქარა სერიოზულად აღიქვა, მეტიც მისმა დღევანდელმა განცხადებებმა მართველი პარტიის წევრებს იუმორისტული ფანტაზიები გაუხსნა და მასთან დაკავშირებით სხვადასხვა შინაარსის ეპითეტიც მოისმინეთ. Უფრო სერიოზულად კი დღეს იუსტიციის მინისტრმა თქვა, რომ 2700 მნახველი ყავდა მიხეილ სააკაშვილს პატიმრობიდან მოყოლებული. Ძალიან საშიშია. Ხაბეიშვილს უფრთხილდით, ძალიან საშიშია. Თან ნავარჯიშებია რა, მაგრად ივარჯიშებ და უნდა უფრთხილდეთ ძალიან. Ხაბეიშვილი არ შევარდა, იმაში ხო აპირებდა შევარდნას, რატოც უნდა შევარდეო და მიშა უნდა ვიხსნაო. თუმცა ახალი გეგმა აქვს პაპუაშვილს. დაველოდოთ ხაბეს გეგმებს. არასერიოზული კაცია და არასერიოზულ განცხადებას აკეთებს. ეს ცოტა სერიოზულ კაცს გაეკეთებინა ეს განცხადება, შეიძლება გვეთქვა გავრაზებულიყავით და გვეთქვა, რომ მიჩნდა მუქარა, როგორ შეიძლება სახელმწიფო ინსტიტუტის ერთ-ერთი ინსტიტუტი საპარლამენტო ქვეყანაში ან პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ ვერ გააკეთებ ხაბეიშვილის განცხადებას სერიოზულ კომენტარს. სასტუმრო რო გახდა და რამდენიმე ასეული სტუმარი რო ყავდა პატიმარ სააკაშვილს, სისხლის სამართლის მძიმე დანაშაულების ჩამდენ სააკაშვილს, ეს რაღაც არ გავდა მაინც და მაინც იმას საჯელის მოხდის ფორმას. Უფრო შტაბბინას გავდა ნაცმოძრაობისას და მისი ბელადისას, რომელსაც სიცოცხლეშივე დაუხსნეს მავზოლეუმი და მავზოლეუმის დირექტორი გადის ახლა სოფელ და რაღაც საოცრებებს ლაპარაკობს, ცოცხალი კაც მავზოლეუმის დირექტორი, სხვები აქეთ რაღაცა ბოლშევიკურ შავსიებს ადგენენ და ჩვენი ოპონენტები პარლამენტში აპროტესტებენ იმას, რომ დისკრეციული ფორმოსკა ანასგანის რატო განახორციელა პარლამენტის დაგმო. Levan Khabeishvili რომ აკეთებს ამ განცხადებას, ეს თავისთავად ღიმილის მომგვრელია.
schiisim credanomi coscakete boli, ambat seriozul pasuxat miigebda, politicul pasux. Ce mi-a bătut emoțiurile, da? Ucuarz col meștit cu bitraga stămeșii, sinem dulceșeara pris, hertiat giliaraus. Hetroba am imitirebul Rocky Balboa, tavi matla Rocky Balboa conia, da vegarir cueva. Tu sadaris, savardișom a trebuit obastant o politică și, da, me, mas nandula turceu dirom. Isa ubros, ise, rogorț, șee pereba, politicos, da, i-a sakartvelos canon de bloba, da, tau șee caos, arafris momcemi, sabralo, mukarebis. Mihail Saakashvili, moina hula, dahlovit, oriatas, și da sam de vizitom. Misi patim robis perioadă. Deputatebis mkhridan Mihail Saakashvilis monakhulebis taobaze, shezghudvis taobaze gantskhadeba parlamentis taumjdomare 2022 tslis 30 dekembers gamoakveqna, mas shemdeg rats mas mimarta justitsiis ministrma penitentsiuri samsakhuris mkhridan usaptkhoebis ghonisdziebis gamkatsrebis taobaze da akve rekomendatsia iqo rom shekhvedrebtan dakavshirebit es garemoeba gaetvalisinebina parlamentis taumjdomares nebartvis gatsemis სახებ გადაწყვეტილების მიღების დროს როგორც უკვე გითხარით ასევე პარლამენტის თავმჯდომარის აპარატში სააკაშვილის მონახულების თაობაზე ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდან წერილი ბოლოს ზაფხულშია შესული ახლა ოქტომბერია მალე უნდა იყოს ევროკომისიის მხრიდან საქართველოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით რეკომენდაციები და ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე აანონსებს რომ პარლამენტის თავმჯდომარეს საქმიანობაში ხელს შეუშლის Madluba Sopo Beridze saubrov da kronikis pirdapir eterši. Rusetis saokupatsio zalebis morigi ukanon okmedeba okupirebul sopel sinaguris mimdebare saokupatsio rezhimis sarmomadgenlebma sakartvelos mokhalake daagaves. Ukviam okmedebulia tsxeli khazi incidentis shesakhebe tsnoba rogorc evrokavshiris sadamkvirveblo misias aseve Ženevis saertashoriso diskusiebis tanatamjdomarebsa da saertashoriso partniorebs. Cartulim care ocupirebul teritoriebze ise verogort sa ocupatsio khazis gastruv chadenil qvela destruktsiul kmedebaze pasukhismgeblobas sa ocupatsio zalas agisrebs. Dghis sva temebis shesakheb ki ramdenime tsutshi reklamis shemdeg visaubert. Reclamii șemde cronica pirdapir eterši brundeba. Tbilisi micis sistemuri registratsia izgheba azumvit samushaoebs justitsiis saministros sajaro reestri uzrunvelqobs proekts ki Tbilisis municipaliteti daafinanseps. Meriis da justitsiis saministros ertoblivi proektis detalebze Kaxa Kaladzem da Rati Bregadzem isaubres mogvianebit ki is teknika daatvaliares romlitats azumviti samushaoebi chatardeba. Mariam Lurtkipanidzia pirdapir eterši. Mariam, konkretulat rom avnišnot ra teritoriebzia saubari da ra proceduris gavla sajiro micis dasakanoneblat. De aclavan reforma sa acum de ce a fost celebrată justiția sa ministrului atât sauți de oricând mîm din arabsmit să bise sistemuri registrării procesi da proiectul ca urt de batvilisis municipalitate. De aclav bitoți de studi atase meti mitis neacotiari samdroistuis canonieri mesa cutris care ședa sorat mesa cutris datgena identificare baiicne ba umtaresi amutzana am proiect ce amishem deci proces mîm din arabs camerti ba bolit asita telam proces suzunel cops sajaro rest. Imisatu som dat gindes mesa kutre autrebeli ari shesabamisi dokumentatsia bis mozeba arkivshi da tu ki aseti ver moizebna mashin autrebeli ikneba moizmeebis dasturi da shesazlebelia processhi saciro gaxdes iuristebis chartva da aseve gamgeobebtan konsultatsiebi rogorc ukve gitkharit proces teknikurat uzrunvelqobs sajaro reestri da finansur mkhardaceras utsevs Tbilisis municipaliteti dges proektis shinarse da miznebze urtslad isaubra დედაქალაქის მერმა და იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ. Ჩვენ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად გავაფორმეთ მემორანდუმი
ხედავ უკვე დღეს შეძენილია შესაბამისი ტექნიკა და მუნიციპალიტეტი და იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლები ერთობლივად დაიწყებენ სისტემურ რეგისტრაციას, რაც მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ის დაურეგისტრირებელი მიწები, რომელიც არსებობს დედაქალაქში, არის უამრავი მიწა, რომელიც შეუძლია სახელმწიფოს, მუნიციპალიტეტს დაურეგისტრირდეს და ასევე ადამიანებს, რომელსაც აქვთ იმის პრეტენზია, რომ ეს არის მათი საკუთრება. შესაბამისად, ჩვენ მზად ვართ აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად. 2022 წლიდან საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალების შესაბამისად აქტიურ ფაზაში გადავიდა მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტი, რომლის ფარგლებშიც საქართველოსში აიზომება ყველა მიწის ნაკვეთი და შესაბამისად 2024 წლისთვის საქართველოში ყველა მიწის ნაკვეთს ეყოლება კანონიერი მესაკუთრე. თბილისის მოსახლეობასაც 2024 წელს ექნება საკუთრების უფლება გარკვეული აბსოლუტურად ყველა მიწის ნაკვეთს. პროცედურები გამარტივდა საკანონმდებლო. არის შესაძლებელი დარეგისტრირება მათ შორის თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთების, ანუ თუ დოკუმენტები იძებნება არქივში, პირველ რიგში საჯარო რეესტრი ამ დოკუმენტებს მოიძიებს და ეს ხდება სრულიად უფასოდ. რეესტრი მოქმედებს როგორც დაინტერესებული მოქალაქის ადვოკატი, აგროვებს ყველა საბუთს და თუ არ აღმოჩნდა დოკუმენტაცია, ასეთ შემთხვევაში უფლებამოსილია განიხილოს როგორც თვითნებურად დაკავებული წესით რეგისტრაცია. ასეთ შემთხვევაში საჭიროა ბლოკში მდებარე მიწის ნაკვეთებიდან მესაკუთრეების თანხმობა, რაც გულისხმობს, რომ თუ მომიჯნავე მიწის ნაკვეთებია, ორი მესაკუთრის თანხმობა, ორი მოწმის თანხმობაა საჭირო, ხოლო თუ არ ამომიჯნავეები მოდიან, მაშინ სამი მოწმეა საჭირო. პროექტის მთავარი არსი არის ის, რომ მოქალაქე მინიმალური ჩართულობით და დანახარჯების გარეშე შეძლოს მიწის გადაფორმება. როგორც თბილისის მერმა აღნიშნა, საკმაოდ ბევრი განაცხადი არის უკვე შემოსული გამგეობებში და უწყებები განიხილავენ ამ განაცხადებს. თბილისის დედაქალაქის შემოგარენზე არის საუბარი, კოჯორზე, ტაბახმელაზე, წყნეთზე, შინდისზე, დიდგორზე, დიღომსა და სხვა ტერიტორიებზე. ეს ტერიტორიები უკვე განსაზღვრული აქვს საჯარო რეესტრს და არის განსაზღვრული თუ თავდაპირველად სად დაიწყება პროცესი. პროექტი დედაქალაქის მასშტაბითაც დაიწყო, როგორც უკვე გითხარით, და გაგრძელდება ერთი წლის განმავლობაში. მადლობა. პირდაპირ ეთერში მარიამ ლორთქიფანიძე საუბრობდა. 2023 წლის პირველი 9 თვის მონაცემებით ეკონომიკურმა ზრდამ 7%-მდე შეადგინა ინფორმაცია საქსტატმა გამოაქვეყნა. უწყების ცნობით ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობამ, მშენებლობამ და ვაჭრობამ განაპირობა. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში ის მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა მშენებლობამ, ასევე საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორმა, ვაჭრობამ, სასტუმროებმა და რესტორნებმა. საქონლის ექსპორტი გაზრდილია დაახლოებით 13%-ით, ხოლო იმპორტის მოცულობა 18%-ით. მშენებლობის სექტორში და ძირითადად დაკავშირებული იყო საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების მშენებლობასთან. ზრდის ტენდენცია შეინიშნებოდა საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორში, რომლის გამომწვევ ძირითად მიზეზად გვევლინება კომერციული ბანკების როგორც საპროცენტო, ისე არასაპროცენტო შემოსავლების ზრდა. სასტუმროების და რესტორნების სექტორში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო საერთაშორისო ტურისტთან. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელდა დაახლოებით 2.300.000 საერთაშორისო ვიზიტი. მედია წიგნიერების კვირეულის ფარგლებში კომუნიკაციების კომისიის ორგანიზებით შემაჯამებელი კონფერენცია ჩატარდა. ღონისძიებაზე მედია წიგნიერების მნიშვნელობასა და თანამედროვე გამოწვევებზე ისაუბრეს. მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეული 2021 წელს გაეროს მიერ მიღებული რეზოლუციის ფარგლებში ტარდება და საზოგადოებაში მედია წიგნიერებისა და მისი მნიშვნელობის შესახებ ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. მესამე წელია კომუნიკაციების კომისია და მედია აკადემია ერთობლივად ატარებს გლობალურ შეერთებულია გლობალურ კვირეულს. ეს ემსახურება იმას, რომ ქვეყანაში, ახალგაზრდებში და მთლიანად საზოგადოებაში უფრო მეტი ადამიანი ყავდეს, ვისაც განვითარებული ექნება უნარჩვევები იმისი, რომ ნამდვილი ამბავი გაარჩიოს მოგონილისგან, ყალბი ინფორმაცია გაარჩიოს ნამდვილისგან. ანუ მედია წიგნიერების განვითარებით ვიღებ უფრო ინფორმირებულ საზოგადოებას ხევანდელ ციფრულ სამყაროში და იმ მოზღვავებული ინფორმაციის პირობებში, რომელიც დღეს
ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში გროვდება, მათ შორის ბავშვებს უგროვდებათ. ძალიან მნიშვნელოვანია მედია წიგნიერების ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში. ამიტომ ამ კუთხით განათლების და მეცნიერების სამინისტრო, როგორც ამ კვირეულს, ასევე ამ მიმართულებას აქტიურად უჭერთ ხარს, არამხოლოდ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების კუთხით, არამედ ჩვენ ფორმალურ განათლებაში ჩევიტანეთ მედია წიგნიერების საგან. ხონიზეება ეხება მედიის წიგნიერების თემას. ეს არის სფერო, რომელშიც ევროკავშირი აქტიურ მხარდაჭერას უწევს საქართველოს, რადგანაც მნიშვნელოვანია მოზღვაებული ინფორმაციის პირობებში ადამიანებმა იცოდნენ, რა წაიკითხონ და რა მოისმინონ. მოხარული ვარ აკოპნით და იმით, რომ ევროკავშირი მხარს უჭერს მედია წიგნიერებას საქართველოში, რომელიც განსაკუთრებით ფოკუსირებულია ახალგაზრდა ხალხსა და მასწავლებლებზე. დღეს ბადრი ბადარგაციშვილს 68 წელი შეუსრულდებოდა. ის ტელეიმედიის დამფუძნებელი, ბიზნესმენთა ფედერაციის ხელმძღვანელი, ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე და ოლიმპიური ფონდის დამფუძნებელი იყო. ტელეიმედი ბიზნესმენს 2000 წელს დარბევის შემდეგ წართვეს და პატარკაციშვილების ოჯახს მხოლოდ 2012 წელს დაუბრუნეს. ამ დრომდე ბურუსითაა მოცული პატარკაციშვილის გარდაცვალების საქმეც. მართალია, ოფიციალური ვერსიით მიზეზად გულის იშემიური დაავადება დასახელდა, თუმცა გენერალურმა პროკურატურამ ბიზნესმენის მკვლელობის მომზადების საქმეზე ფარული ჩანაწერები გავრცელა და კუდის 4 ყოფილ ჩინოსანს ბრალით წარუდგინა. ქართველი მაყურებელი თენგი ზარჩვაძეს გამოემშვიდობა დიდუბის ეკლესიაში. საზოგადოება მას უკანასკნელად მიაგო პატივი. დაკრძალვაზე პრემიერი მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა. ირაკლი ღარიბაშვილმა თენგი ზარჩვაძის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს მიუსამწიმრა. მსახიობის ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს პარლამენტში. შალვა პაპუაშვილმა მსახიობის გამორჩეულ ღვაწლზე ისაუბრა და თქვა, რომ ის იყო ყველა თაობის სამაგალითო და საყვარელი მოქალაქე. დღეს ჩვენ ბოლოგზაზე ვაცილებთ გამოჩენილ ქართველ მსახიობს და გამორჩეულ ადამიანს თენგი ზარჩვაძეს. ეს იყო ადამიანი და იმ თაობის წარმომადგენელი და იმ თაობის განსახიერება, რომლის მაგალითზეც იზრდებოდა ჩვენი თაობა. ადამიანი, რომელიც ქნიდა წარმოდგენას, თუ რას ნიშნავს ქართველობა, რას ნიშნავს კაცობა, რას ნიშნავს ვაჟკაცობა და მინდა რომ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ბატონ თენგიზის ხსოვნას. მსახიობი დიდუბის პანთეონში მეუღლის გვერდით დღეს დაკრძალეს. თენგი ზარჩვაძე 1954 წლიდან კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრის მსახიობი იყო. სხვადასხვა ქართულ ფილმში 46 კინოროლი აქვს შესრულებული. 1967-1972 წლებში თენგი ზარჩვაძე იყო რუსთავის დრამატული თეატრის დასის წევრი, მნიშვნელოვანი ჯილდოების მფლობელი. მსახიობი, რომელმაც ქართულ თეატრსა და კინოში 100-ზე მეტი, მათ შორის არაერთი დაუვიწყარი სახე შექმნა. თენგი ზარჩვაძე 91 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბევრი რამეთ იყო სამაგალითო კაცი. როგორ მსახიობი, უაღრესად ნიჭიერი და კარგი. Да раз товария, საოცარი პიროვნება იყო. დიდებული ადამიანი, პატრიოტი თავისი ქვეყნის. ო შესანიშნავად განათლებული ძალიან. არაჩვეულებრივად იცოდა საქართველოს ისტორია და ისე კი არა ყურწაკი, ნამდვილად კარგად. გადასაღებად ხატავდა. და იცოდა გეოგრაფია საქართველოს, მე არც მეგურება მეორე არათუ სახიობი, არამედ თვითონ გეოგრაფმა შეიძლება არ იცოდა ის ყველაფერი. ასეთი სიყვარულია მის მიმართ და დარჩება თაობას ერთი საოცარი კარგი ადამიანის სახელი. მე არ მახსენდება, აი ძალიან იშვიათად ესე რაღაცა მორალური კოდექსის მქონე ადამიანი, რომელიც სამაგალითო იყო ყველასთვის, პროფესიაშიც, ცხოვრებაშიც. არასოდეს თენგიზი აი თავის რაღაცა აჟიტირებული, წონასწორობა დაკარგული, ყოფის რაღაც ვარჯოში გარეული, როგორც მურმალებანიძემ თქვა, მასზე არ მახსენდება. ამიტომ ეს აი რაღაცა დიდი მნიშვნელობის ფიგურა, რომელიც დაკარგა ჩვენმა საზოგადოებამ. ისრაელის არმიის ცნობით, ღაზის სექტორში ჰამასთან მწვავე სახმელეთო დაპირისპირება მიმდინარეობს. ისრაელის თავდაცვის ძალები ავრცელებენ ინფორმაციას, რომ დაჯგუფება მათ ტანკსაწინააღმდეგო რაკეტებითა და ავტომატური იარაღებით თავს დაესხა. ისრაელის არმია ჰამასის განადგურების მიზნით სახმელეთო ოპერაციასთან ერთად საჰაერო იერიშებსაც განაგრძობს. 31 ოქტომბრის ღამეს ცახალმა დაჯგუფების 300-ზე მეტი სამიზნე გაანადგურა.
Israelis armia Hamasan omis mesame etapze gadavida, rats sakhmeleto operatsiis gaphartoebasa da Hamasis sabrzolo potentsialis ganadgurebas moitsavs. Akhali fazis daqebis shesakheb Israelis premier ministrma ganatskhada. Benjamin Netanyahum kidev ertkhel aghnishda rom mizani Hamasis sruli ganadgureba, rasats dros jirdeba. Premier ministrma aseve gaakritika tsetskhlis shetsqvatis shesakheb bolo dros gavrtselebuli araerti mozoteba. Ikneba moulodnedi dabrkolebebi, sidzneleebi ikneba danagargits, velit surprizebsats, magram kpirdebit rom Hamas davamartsxebt da ikneba sva gaza. Isebe rogorts sheertebuli shtatebi ar datanxta Pearl Harboris dabombis an 11 septembris teraktebis shemdeg tsetsxlis shetsqvetas. Israelits ar datanxteba 7 oktobris sastegi tavdasxmis shemdeg Hamasis tsinaagdeg sabrzolo mokmedebebis shechcherebas. Tsetsxlis shetsqvetis mozodeba nishnavs imas rom Israeli danebdes terorizmsa da barbarosobas. Es ar moxteba. Bibliashi tseria aris Jamim Shidobisa da Jami Omisa, akhla Omis Jamia. Israelis tavdatsviti ძალები ირწმუნებიან, რომ ღაზის სექტორში ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მიიწევენ. Ცახალი საერთაშორისო პრესპიკერის თქმით, ქვეით და სატანკო დანაყოფებს წინსვლაში ავიაცია უწყვეტი საჰაერო იერიშებით ეხმარება. ცახალის ცნობით, სახმელეთო ოპერაციის შედეგად ისრაელელი სამხედრო ორი მეგიდიში ჰამასის ტყვეობიდან დაიხსნეს. Საქმეთ ოპერაცია გავაფართოვეთ. ისრაელის ჯარები ღაზის ჩრდილოეთ ნაწილის სხვადასხვა ადგილას არიან განლაგებული. Ანკლავში შევიყვანეთ ტანკები, მძიმე ჯავშან ტექნიკა და ბულდოზერები. გადავაადგილდებით სტრატეგიულად, ვეძებთ ჰამასის მებრძოლებს და ვახორციელებთ მათ წინააღმდეგ დარტყმებს, როგორც ხმელეთზე, ასევე ჰაერიდან. Განვაგრძობთ ღაზის მთელ ტერიტორიაზე იერიშებს ჰამასის გასანადგურებლად, თუმცა ჩვენი მთავარი სამიზნე ანკლავის ჩრდილოეთი ნაწილია, რადგან სწორედ აქ არის ჰამასის ბირთვი. Ცახალის ცნობით ბოლო 24 საათში ღაზის სექტორში მათ ჰამასის 300-მდე ობიექტი გაანადგურეს. Ასევე დარტყმების სამიზნე იყო ის ჯგუფები, რომლებიც ისრაელის დანაყოფებს ტანკსაწინააღმდეგო რაკეტებით თავს ესხმოდნენ. სახმელეთო ოპერაციის დროს ადგილი ჰქონდა ისრაელის სამხედროებსა და ჰამასის მებრძოლებს შორის შეტაკებებს. ჰამასის მიერ მართული ჯანდაცვის ცნობით ღაზაში იერიშების შედეგად დაღუპულია 8300-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის 3500-მდე ბავშვია. ღაზაში შექმნილი ჰუმანიტარული კატასტროფის შესახებ გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებოს ხდომაზე პალესტინელ ტოლველთა დახმარების სააგენტოს ხელმძღვანელმა ისაუბრა. ღაზაში უსაფრთხო ადგილი არ სადაა. ღაზის დღევანდელი ბლოკადა კოლექტიური დასჯაა. ორკვირიანი სასურსათო ბლოკადა ნიშნავს, რომ ეწურება საკვები, სასმელი წყლის, მედიკამენტების და პირველადი მოხმარების ნივთების მარაგები. თითქმის შეუძლებელი ხდება გაეროს სააგენტოს ფუნქციონირება ღაზის სექტორში. Bolo მონაცემებით Rafahis gamshobe punktidan Gazashi humanitaruli dakhmarebis 171 satvirto mankana shevida, rats Gaero saagentos monatsemebit krizisis dasatslevat sakmarisi ar aris. Gaero meti humanitaruli tvirtis shesatanat Israelsa da Gazis sektor shoris Kerem Shalomis gamshobe punktis gakhsnas itkhovs. Kronika ursatse dasrulebulia, dghis qola siakhles ki gaitsanit imedeni ushchise. Nakhodis.